Gela Georgadzis khsovnisadme mitsqnili Imeretis pirveloba gaimarta Kung-Fushi 13 dekembers, romasats traditsiulad klub Ratis darbazma umaspinzla. Turniri ukve 10 tselia rats qovel gazapkhulsa da shemodgomaze imarteba da mashi dziritadat akhalbeda sportsmenebi monatsileoben. Pirvelobashi chartuli iqven Zestafonis, Kharagaulis, Terjolis da Tqibulis gundebi, sul 72 sportsmeni. Turniris გახსნაზე ორგანიზატორებმა გაიხსენეს გელა გიორგაძე და მისი წვლილი ტყიბულში ორთაბრძოლების კლუბის ჩამოყალიბების საქმეში. ღონისძიებას ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელიც ესწრებოდა, რომელმაც ახალგაზრდების შემართებას და ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდას განსაკუთრებული ხაზი გაუსვა და ყველას წარმატებები უსურვა. Ის ტრადიციები, რაზეც იზრდება დღეს ქალაქის ახალგაზრდობა, სპორტული ტრადიციები, რომელსაც აგრძელებს ამ სკოლის დირექტორი დღევანდელი ოლეგი ფაჩულიძე, არის მხოლოდ მისასალმებელი. Კიდე სავსეა დარბაზი, სავსეა ენთუზიაზმით, სავსეა ენერგიით, სავსე ბიჭებით, რომლებიც მზად არიან, რომ ხვალო გაუჭირდეს ამ სამშობლოს პირველ ხაზზე დადგებიან. Ეს არის ამ ორთაბრძოლის მთელი არსი. Დღეს მე მოხარული ვარ, გავახალგაზრდავდი ამათთან გატარებული წუთებით, საათებით და ხელს შეუწყობთ აუცილებლად ამ ორთაბრძოლის კულტურის უფრო გაღრმავებას და გამდიდრებას ტყიბულში. ტყიბულის გუნდმა საჩვენებელი გამოსვლა წარმოადგინა. სპორტსმენები 15 წონით კატეგორიაში იყვნენ გადანაწილებული, მათ შორის როგორც ვაჟები, ასევე გოგონები. ჩვენი ქალაქის სახელით ტურნირზე კლუბი რატი და კარატეს სკოლა ასპარეზობდნენ. Დაძაბული ბრძოლების შედეგად გუნდური პირველი ადგილი 12 ჩემპიონით კლუბმა რატიმ დაიკავა. მეორე ადგილზე ზესტაფონის კლუბი ავაზა გავიდა, ხოლო მესამე ადგილი თერჯოლის ხეობის მგლებმა აიღეს. Ძალიან დაძაბულად გამართა ბრძოლები. Გუნდურ პირველობაზე ტყიბულის ნაკრები გავიდა, მეორეზე ზესტაფონი გავიდა, მესამეზე გავიდა თერჯოლის გუნდი. Ასტავარია ყველაფერი მშვიდობით დამთავრდა და შედეგები ძალიან კმაყოფილი ვარ. დღევანდელი შეჯიბრება იყო იმერეთის ჩემპიონი. Ძალიან კარგი ჩემპიონატია და დიდი მადლობა მინდა გადავხადო ჩვენ გუნდ ავაზას, ასევე ჩვენ ტრენერს გუნდარ გიორგაძეს. დიდი მადლობას გადავცემ ოლეგ ფანჩულიძეს. გელა გიორგაძის ხსოვნისადმი მიძღვნილი ტურნირი ტარდება წელიწადში ორჯერ გაზაფხულზე შემოდგომაზე და ყოველწლიურად ვიღებთ მონაწილეობას. Ასევე გვაქვს გასვლები თბილისში, ტარდება საქართველოს ჩემპიონატი, ევრაზიის ჩემპიონატი და რამოდენიმეჯერ მივახცე ჩემპიონობას. ტურნირის გამარჯვებულებს საჩუქრად მედლები და დიპლომები გადაეცათ.